შემდგომი საჭირო და ტურისტული მარშრუტი, რომელიც ზღვის სეზონისგან მნიშვნელოვნად განსხვავდება ხმაურიანი და ცხელი ტურისტული ქალაქის სხვა რაკურში, სადაც ტურისტებს განსხვავებულ ადგილებსა და დასვენებას სთავაზობენ. Ტურიზმის ეროვნულმა სააგენტომ გაიცანი საქართველოს ფარგლებში კიდევ ერთი მედიატორი მოაწყო. სოფო ჟღენტი დეტალებით შემდგომი საჭირო. Თევსაჭერი გემი ბათუმის სანაპირო ზუსტად 8 საათზე ტოვებს და შუა ზღვისკენ მიემართება. Იქ სადაც ბადეებით თევზაობა დაშვებულია. Სუსხიანდილას მეთევზეებთან ერთად ზღვაში მედიატურის წევრებიც ვართ. Რამდენიმე კილომეტრის გავლის შემდეგ მეთევზეებთან ერთად წყალში ბადეს ვაგდებთ. Მას თევზებთან ერთად შავი ზღვის სვიგენი, კატრანი, ზღვის ცხენი და კიბორჩხალებიც მოყვება. Კოც შეგარჭი. Ზიგენი, ზიგენი. Აიცა. Nanadirevis nacelsu zghvashi vabrumebt, danarchens ki vakharisxebt. Daqerili tevzebis umetesoba barabulka aghmochnda. Chven ekhel tuamzadet am qolapers mikulobs ekhla da mokharuli var imitro vinsat sumili gaqda, vinsat tevzis anu tevzaobis da tevzis moqvaruli, ai didi siamo, ai zhan didi siamonebas daqagav tuamas ar gaqda. Restoran Balaganshi shenmierve daqeril tevs kimzadeben da ikve giqoven. Tu tevs qeristvis ver moitsalet, gverdit tevzis bazarze shegizliat sheiarot, sadats zguis produktebis gatsilebit didi archevania. Aqarashi oktombershi tevzaobis sezonis garda okrosperi rtvelia, mediaturis tsevrebis shemdegi gacherebats citrusis bagia. Kobuletshi sademonstratsio nakvetshi ramdenime ateuli jishis saadreo citrusi davagemunit. Povedit mandarinis plantatsiashi sadats rogorc gaviget aris 75 jishis mandarini martalia qolas ver gavsinja, magram rats gavsinja martla zan gemrielia. Turistebs mandarintan ertat chais plantatsiashi gavlas da chais krepeshi monatsileobasats stavazoben. Kide upro komfortuli kobuletis ghuinis sakhshi stumroba aghmochnda. Ak sademonstratsio venakhebtan ertat am venakhebidan datsruli ghuinis dagemovneba shemgtavazes. Ghuinis sakhshi holandieli specialisti gavitsanit, romelits aqarashi kvevshi ghuinis daqinebis teknologias gaetsno, tumtsa tavis mkhriv gegmavs aqareli fermerebi ghuinis daqinebis evropul teknologiebs aziaros. Ea kakmovacine ძალიან ორიგინალური და ტრადიციული ღვინის დაყენების ტექნოლოგია, რომელსაც ჯერ კიდევ ვსწავლობ. Ხალხი ალაგებს ხურძანს ქვევრში და შემდეგ ის გარდაიქმნება ღვინოდ. Ევროპელი მეღვინეებისთვის და ჩემთვის ღვინის ტრადიციულად, კლასიკურად დაყენება ძალიან საინტერესოა. Ჩემი მიზანია ახლა მოუყვე ტურისტებს, რომ ქვევრის ღვინო უნიკალურია, ევროპულია და ის ბევრმა გაიცნოს. Ღვინის სახლში ტურისტებს ნამდვილი გასტრონომიული სასწაული ელოდებათ, სადაც აჭარული აჩმის ჩალაგება ადგილზე შეგიძლიათ ნახოთ. ჩააკრათ თონე, რომელსაც მწვათთან, ქართულ ჭაჭასთან და ღვინოსთან ერთად დააგემოვნებთ. Თუმცა შემდგომ ის აჭარა მხოლოდ გასტრონომიული ტური არ არის და მეექვსე საუკუნის ციხესიმაგრის გასაცნობად გადავინაცვლეთ. კლდეზე გაშენებული პეტრა, ციხე, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მიუდგომელი იყო დასავლეთ საქართველოში. Სახელწოდება ამ ციხესიმაგრეს მომდინარეობს ბერძნული სიტყვისგან, რომელიც ნიშნავს ქვას, კლდეს და მართლაც ის ქვიან გორაკზე აგებული და მაშინ ძალიან მიუდგომელი ციხე იყო. ითვლებოდა, რომ პეტრას ციხე იყო ძალიან მიუდგომელი ციხესიმაგრე და ქართული ქაჯეთის ციხეც, ხო? ქართულად მას ქაჯეთის ციხეს ეძახოდნენ. Ტური ბოტანიკურ ბაღში დავასრულეთ. წვიმიან ამინში ელექტრომობილით 1912 წელს გაშენებული ულამაზესი ბაღი მოვიარეთ. ბათუმის ბოტანიკური ბაღი წელიწადის ნებისმიერ დროს ერთნაირად ლამაზი და ყვავილოვანია. ოქტომბრის შუა რიცხვებში თქვენ ხედავთ რა ლამაზია ბოტანიკური ბაღი ბათუმი, მთლიანად აჭარის რეგიონი, ასე რომ ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ჩვენ თანამოქალაქეებს, რომ იმოგზაურონ საქართველოს მასშტაბით, იმოგზაურონ აჭარაში. Tropiculim მცენარეების, ორასწლოვანი ხეების, ულამაზესი ყვავილოვანი ბაღების და რვა ფოტოგანყოფილების დათვალიერების შემდეგ, ყველას ვინც აჭარა სეზონის ამ დროს ესტუმრებით ბოტანიკური ბაღის მთავარი გადასახედიდან, ბათუმის ულამაზესი შემოდგომის მზიანი ხედით დათქმობის საშუალებაც გექნებათ.